ექსების გამოფენის ფესტივალის იდეის ავტორი ზაზა ფირცხალაიშვილი ბათუმის მერიას პლაგიატში ადანაშაულებს. მისი თქმით, მის მიერ შემუშავებულ პროექტზე მერიამ მიმართვის გარეშე ტენდერი გამოაცხადა ფესტივალის მენეჯერი და იდეის ავტორი, ასევე იმასაც ამბობს, რომ პროექტის 21 პუნქტიდან 18 პუნქტი მერიამ მიისაკუთრა. როგორც იგი განმარტავს, პროექტის საავტორო უფლებები დაპატენტებული აქვს და ბრძოლას სიმართლის დასამტკიცებლად სასამართლოს გზით აპირებს. დღეს დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში გამართულ ბრიფინგს პოეტები და სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. პოეტ გენრი დოლიძის განცხადებით, მერიის მიერ გამოცხადებული პროექტის ავტორი ზაზა ფირცხალაიშვილია და არა ბათუმის მერია. მისი მტკიცებით, ბათუმის მერიას საავტორო უფლებები არაერთხელ დაურღვევია. ბათუმის მერიაში ბრალდებებს აბსურდულს უწოდებენ და აცხადებენ, რომ ფირცხალაიშვილს მაშინ უნდა გაეპროტესტებინა, როცა ტენდერში მონაწილეობას იღებდა. 21 პუნქტიანი საავტორო პროექტიდან ამოიღეს 4 პუნქტი, დარჩენილი 17 პუნქტი გამოიტანეს ტენდერზე, დარჩა აბსურდული ვარიანტი და მოუწოდებ თელს წერლობას, პოეტებს, პროზაიკოსებს, ბოიკოტი გამოუცხადონ ამ გადაგვარებულ პროექტს, რომელსაც ექსების გამოფენის სული აღარ დარჩა და ასევე მოუწოდებ ბიზნესმენებს, კეთილინებონ და ბათუმს დაუბრუნონ ექსების გამოფენა. მე, რა თქმა უნდა, ყველანაირი სამართლებრივი გზით ვიბრძოლებ იმის დასამტკიცებლად, რომ ეს არის საავტორო პროექტის შეცვლა და მიტაცება მერიის მიერ. როაჯერ თუ სწორად მახსოვს, მე ვარ ამ პროექტის წამყვანი და მე არც ერთხელ არ გამიჟღერებია მერია როგორც ავტორი ამ პროექტის. ყოველთვის ეს იყო როგორც ორჯერული 4-ია. ვაცხადებდი, ყოველთვის ზაზა ფირცხალაიშვილი არის ამ პროექტის ავტორი. ეს არის პროექტი ლექსების გამოფენა და მერია იყო მხარდამჭერი. ეს არის პროექტის მითვისება. მეც დამირგვეს ავტორი უფლება, არ ამომიღია ხმა, არ დავასახელებ რომელმა სახელმწიფო ორგანიზაციამ, მაგრამ დროა მომგონი და საავტორო უფლებას მიეცეს ყურადღება. თვით თვიდა რომ ეს იყო თავისი პროექტი, შეძლოს თავის დროზე გაეპროტესტებინა ამ შარშან და უფრო ადრე, როცა ამას მერია ახორციელებდა და როცა თვითონ ჩართული იყო სატენდერო პროცედურებში, ან ტენდერში მონაწილეობდა. ამავდროულად პროექტები ერთმანეთს გავს, ტენდერში მონაწილეობდა ასევე კულტურის და ხელოვნების ცენტრი, რომელიც დამარცხდა, გაიმარჯვა სხვა კომპანიამ. ჩემთვის უკვე გასაგებია მისი პრეტენზიები.